წმინდა თეოფანე დაყუდუებული გართობის შესახებ რა გჭირთ გამაგრდით და გამხნევდით ნუ ფიქრობთ რომ გართობა დაგეხმარებათ გართობა ისედაც სევდის მონგრელია და წუხილი ჟამს კიდევ უფრო გასევდიანებს დიახ ასეა გარეგნული მხიარულების წუთებში გულს დარდი ავიწყდება მაგრამ შემდეგ როცა მხიარულება და გართობა გადაივლის სული მარტო რჩება და იგი თავს ახსენებს პატრონს ორ მაგი, სამ მაგი და ათ მაგიც კი დარდითა და წუხილით. ეს ხომ თელმა სამყარო მიცის, მაგრამ არ გისმის არავინ რაც გინდა უთხარი. აი თქვენც ყველას ბაძავთ. დარდი დაგატყდათ თავს და თქვენც გართობას დაუწყეთ ძებნა. დაანებეთ თავი. უმჯობესია უფალს თხოვეთ ნუგეში და ყოვლა წმინდა დედოფალს. აი თუ ისინი მოგცემენ, მართლა მოგცემენ მტკიცენ უგეშებს. ოდა მათ მიმართეთ. ამისთვის რა თქმა უნდა უფრო მეტად შინჯდომა და ლოცვა საჭირო. ანდა ეკლესიაში სიარული და ლოცვა. ცოტა განსჯა და კითხვაც კარგია. თქვენ კარგად იგებთ ისააკ ასურს და ნუ მიატოვებთ მას. იგი ყველაფერს გასწავლეთ. ყოველგვარ ნუგეშს გისურვებთ ღვთისაგან. ილოცეთ და ყოველგვარ უძლურებათა მკურნალი, უფალი, განგკურნალი.